მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე, მოკლედ და კონკრეტულად, რა გელოდებათ? ნახოთ აბა, რა გელოდებათ, რა მოიჩქარეს თქვენკენ, მომავლიდან. რასაც უკას გიმზადებთ სამყარო. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენი იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Პოზიტიური ინფორმაცია, ეცადეთ რომ შეინახოთ თქვენს გულში, რაც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. Ხოლო უარყოფით ინფორმაცია გაუშვით თქვენგან. Da, ignori gauketet, ასე ვთქვათ, გაატარეთ. Დავიწყოთ. Რა გელოდებათ? Ჯერ ვნახოთ, როგორ გხედავთ დღეს, ეხლა, ამ ეტაპზე. Როგორ გხედავთ? Რა ხდება? Სიყვარულში. Სიყვარულში ხართ. Ნაბიჯებს დგამთ, გაბედულ ნაბიჯებს. Იცით, რასაც აკეთებთ. Იცით, ვინც გიყვართ. Და დარწმუნებული ხართ თქვენს გრძნობებში. Ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენ ძალიან საინტერესო ხართ მისთვის. Ძალიან. Როგორც აი ანდამატი, ისე იზიდავთ მას. Რაღაც მიზიდულობის ენერგია გაქვთ ძალიან ისეთი საინტერესო ხართ მისთვის, ასე ვთქვათ, საინტერესო. Და შემდეგ ნახოთ დღეს აი ამ გრძნობებს სამყარო როგორ იწონებს. Ამდენად იწონებს. Აი, იცით რა არის? Რაღაცა შეფერხება აქ ამოვიდა ოთხიანის ხმლები. Სიტუაცია, როცა ორ ადამიანს უნდა ერთად ყოფნა, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს. Და აი ამ რაღაცა არის ეს, ხო? Რაღაცა დაბრკოლება, რაღაცა მიზეზი არსებობს და აი ამ მიზეზის გადალახვას ფიქრობთ, როგორ რანაირად რაღაცა დაბრკოლებებია, რაღაცა ბარიერი უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას. Ნახოთ, რა მოგელით? Მოდით აი ასე ვთქვათ, რა მოგელით პირად ურთიერთობაში. Აბა ნახოთ. Ეხლანდელი სიტუაცია ვნახეთ. Რა მდგომარეობაშიც იმყოფებით? Ნახოთ, რა მოგელით პირად ურთიერთობაში. წინააღმდეგობების გადალახვის დიდი მონდომება, სურვილი. Თქვენ გადალახავთ ამ წინააღმდეგობებს და მართალია დიდი წვალებით. Იცით რა, ბევრი მოწინააღმდეგე ყავთ თითქოს აი ამ უშლიან ამ ურთიერთობას ხელს, ბევრი. Ზოგი ფარული, ზოგი ახდილად, ზოგს არ მოსწონს ეს თქვენი რჩეული, გესმით და ძალიან ისე გეწინააღმდეგებათ. Მაგრამ თქვენ მაინც თქვენსას აკეთებთ იბრძვით. Აბა ნახოთ, რა მოგელით, რა მოგელით, თუნდაც მისი გრძნობები, რა მოგელით მისგან, აი ეს გრძნობები, როგორ ხედავს აი ამ გრძნობებს ტარო მომავლიდან. მისი გრძნობები. Ის პიროვნებაც გაურკვევლობაშია, ამ ურთიერთობაში. Გაურკვევლობაში, რასაც ქვია გაურკვევლობა. Აბა ნახოთ, მისი ნაბიჯები თქვენკენ. თქვენკენ აი ნახეთ გაურკვევლობა. Კიდევ მეორე არკანიც. Ვერ გადაუწყვეტი ამ ადამიანს როგორ მოიქცეს. Ანუ იმდენად მნიშვნელოვანია აი ეს რაღაცა ბარიერი. იმდენად მნიშვნელოვანია რომ თქვენი მონდომება ჩანს, თქვენ დებს ენერგიას აი ამ ურთიერთობისთვის და ეს ადამიანის თავის მხრივ ესეა გაორებული, არ იცის როგორ მოიქცეს. Მოდით ვნახოთ პერსპექტივა, პერსპექტივა ურთიერთობისგან გაგრძელების. Ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Არის აქ კითხვის ნიშნები, რასაც ახლა არ ვიტყვი ხმამაღლა, რომ არ დაპროგრამდეთ. Არის რაღაცა კითხვის ნიშნები და სათუო საკითხი. ვნახოთ
Ramogelit, pirat urtiertobaši. Nabijebi misgan. Nabijebi misgan, momavalši. Ramogelit, momavlidan. Ai nahet, tsxrianis tasebi. Siharuli, romantiuli urtiertoba. Gmaqopileba. Rat sheekheba pirat ai am sagitxebs. Tkveni gmaqopileba chans. Aba rogor khedavs taros kardi tkvens ertat qopnas. Es aris mshpotvare grdznoba. Mousvenari. Nerviulobit savse. Gesmit ragatsa titkos shishit dgakhart rom ai mi ar damanebos tavi, chemgan ar tsavides, ar davshordet ertmanits da ai ase da ase shemdeg. Vnakhot aba rogor khedavs tkvens dashorebas. Uplebas vitoveb da jer mevnakhav, kho? Ai nakhet khutiani, khutianis tasebi amovida. Saubari aris soredats rom dazabuli saubaria tkvensa da mas shoris. Ai am urtiertobasan dakavshirebit da ai problemis gadalakhvasan dakavshirebit, rats arsebobs tkven shoris, ai es problema. Da, mainz ekhla bolu shekitva davsvat da gadavidet ekhla shemdeg sagitkhze, ra mogelit pirat urtiertobashi am pirovnebastan. Am urtiertobis gagrdzelebis, ai daojakhebis perspektiva, modit ase, moglet mojrat. Daojakhebis perspektiva. Sitsrueshi amodis chemukarko, daojakhebis perspektiva. Zalyan bevri vetsade, rom ragatsnerat gamomeqvana, magram nu ai eseti informatsia. Ეცით რა არის ახლა თუ თქვენ ეს აბსურდად მიგაჩნიათ, მაშინ გაატარეთ ეს ინფორმაცია და გააგრძელეთ თქვენებურად ცხოვრება. Კარგით? შევთანხმდით. მასე გავაკეთოთ, რომ არ თქვენ რომ არ დაპროგრამდეთ ამ ინფორმაციით. ჩათვალეთ, რომ ეს არის სხვის ინფორმაცია და რომ ეს სხვაზე ასრულდება, გესმით? Და თქვენ არ გეხებათ. Ასე გავაკეთოთ. Შემდეგი საკითხი. Რა მოგელით? Მოდით ნახოთ ახლა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით რა მოგელით? Რა მოიჩქარის თქვენკენ? თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, მე მგონი ამჩნევთ რომ არავითარი გაყალბება გარხდება და არავითარი რაღაცა სპეციალურად ამოღება რაღაც პოზიტიური არკანების რომ მე თქვენ გული გაგიკეთოთ, გაგამხიარულოთ და მოგიზიტოთ. Ასე ვთქვათ, რაც არის, იმას გაჩვენებთ. Თვითონ ნახველი მიხვდება ვიზედაც რეზონირდება, გესმით? Ხო, მოდი ნახოთ ახლა. Რა მოგელით? Ბავ ნახოთ ზოგადად, აი ასე შევეკითხოთ, რა მოგელით უახლოესი მომავლიდან. Შეიძლება აქ პირადი ურთიერთობაც გამოსვლეს. Რა მოგელით? Ჯერ დაფარულია ინფორმაცია, ნახოთ აბა რას მალავს ეს ინფორმაცია. Რა მოდის თქვენკენ? Კონფლიქტის ზონა. Კონფლიქტის ზონიდან გადიხართ თქვენ. Ან თქვენგან გადის ვიღაცა. Რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია იქმნება. Ან თქვენ გადიხართ, ან სხვა გადის თქვენგან. Რაღაც სიტუაცია იქმნება, ისეთ იქმნება რაღაც დაძაბული, გესმით? დაძაბული. Აბა ნახოთ შემდეგ, როგორ გამოდიხართ თქვენ ამ ურთიერთობიდან? Ამ ურთიერთობიდან, ნუ ეს მინდა გითხრათ რომ ეს არ არის თქვენი ურთიერთობა, ეს ურთიერთობა თქვენ განერვიულებდათ. Აი აქ გადმოვიდა პირადი ურთიერთობის ინფორმაცია, გესმით? ესე იგი მეორე საკითხი რა მოგელით ზოგადად და თქვენი პირადი საკითხებიც გადმოვიდა აი აქ, აი ამაში. Რამდენადაც ეს აისახება სხვა დანარჩენ საქმეებზედაც. Ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა, რომელსაც მაჩვენებს მეტა რომ თქვენ განერვიულებთ. Თქვენ ძიმე ემოციებში გაგდებთ, რა გინდათ ასეთი? Საყვარელი ადამიანი უნდა გაბედნიერებდეთ. Დეპრესიაში გელმე გაგდებდეთ. Თქვენი გამოსვლა ამ სიტუაციიდან ნახოთ. თქვენი გამოსვლა რა მოგელით? Თქვენი გამოსვლა აი ამ სიტუაციიდან რაც შეეხება პირად ურთიერთობას, თქვენი ფიქრები ჩანს, ფიქრები, ნუ გადაივლის ეს ყველაფერი,
როგორ მოვიქცე, ისა ესა და ცოტა არ იყოს თავსაც იდანაშაულებთ. Აი ეს არ გააკეთოთ. Თავი არ დაიდანაშაულოთ, ჩემო კარგო. Ვინაიდან როცა დიდი სიყვარულია, იქ მეტი მოთმინებაც არის, მეტი მიტევებაც არის, გესმით? Ალბათ არასაკმარისი გრძნობა გაგაჩნდათ თქვენ მის მიმართ და მასაც ასევე თქვენს მიმართ არასაკმარისი გრძნობა ჰქონდა. Თორემ აი ასე არ მოხდებოდა. Ღმერთი თქვენს მხარეს არის, სამყარო თქვენს მხარეს არის, არაფერზე არ ინერვიულოთ. Მოდით რა მოგელით მომავლიდან, თქვათ ერთი ურთიერთობა დამთავრდა, ხო? მეორეზე შევეკითხოთ. Ცხოვრება გრძელდება, ხო ესე არა? Ცხოვრება გრძელდება. Თავარია ჯამთელად ვიყოთ. Ერთი ავტობუსი რომ წავა, ხო, უნდა გავეკიდოთ, ხო? Უნდა დაველოდოთ სხვას. Აი ასეა ცხოვრებაც, თუ წავიდა ადამიანი ჩვენგან, კი უნდა გავეკიდოთ. Უნდა დაველოდოთ სხვას დიდი მოთმინებით. Ვნახოთ აბა რა მოგელით პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში. Ახალ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. Ახალ ურთიერთობაზე, ისევ დაფარულია ჯერ არ არის ცნობილი, აბა ნახოთ, გავხსნათ ახლა ეს ინფორმაცია, რა მოგელით პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ნახეთ, აი გამოსდა კიდევაც საპირისპირო სქესის ადამიანი, მამაკაცი, რომელსაც მე მგონი ჯერ არ იცნობთ, უბრალოდ გაგვირდებათ შორიდან. Ჯერ ნაბიჯსაც არ დგამთ, შეიძლება ჯერ არც იცნობდეთ. Აბა ნახოთ, ეს ადამიანი რა ენერგეტიკით შემოვა თქვენს ცხოვრებაში, გადასარევი. ეს იქნება ღვთისმადლი, ნამდვილი ღვთისმადლი, რომ თქვენ იტყვით, რომ აი დადგა ჩემ ცხოვრებაში დრო, როცა ბედნიერად ვგრძნობ თავს. აი ამ სიტყვებს იტყვით. Ხო, ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას და კიდევ რა მოგელით, აბა ნახოთ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ნახოთ, აბა, ნახოთ, ნახოთ. ნერვიულობა. Რა თქმა უნდა, ამ მდგომარეობის პარალელურად, რაც პირად ურთიერთობაში გამოჩნდა, ნერვიულობაც გამოჩნდა, იმიტომ რომ თქვენ გულგრილი არ ხართ ამ ადამიანის მიმართ. ეს ბუნებრივია. ჯანმრთელობა, ნუ ფიქრებთან ერთად ამოვიდა. Ნუ აი, ნახეთ. სასიყვარულო ურთიერთობასთან დაკავშირებით ნერვიულობა. ნახოთ, როგორ გადის ეს და რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში და არა, ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ ჩვენ. Რა შემოდის უკვე ვთქვით. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Როგორ აღწევთ თავს აი ამ სიტუაციას? ნახოთ აბა. ნახოთ, ნახოთ. ეს ამბავი ესე ადვილად არ გავა. Კიდევ გაქვთ თქვენ შეხვედრა, გეკნებათ კიდევ. Შეიძლება კონდეთ კიდევ საუბარი გაგრძელდეს ისევ. აბა ნახოთ. Რაც დროზე დაამთავრებთ, უკეთესი იქნება. აი ნახეთ. ემოციებით სავსე ადამიანთან. Შეიძლება დალიოს, მიიღოს ალკოჰოლი ან მოწიოს რაღაცა და ისევ მოვიდეს და ისევ გააგრძელოს თქვენთან საუბარი. Სავარაუდოდ აი ეს არის შეკრება, ლაპარაკი და ეს კიდე ემოციებით სავსე მამაკაცი ალკოჰოლის ზეგავლენის ქვეშ. ნახოთ, შეხედეთ, რამდენად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. Შეიძლება უკვე რეზონირდა კიდევაც იყო. Ნახოთ, მისი ნაბიჯები რამდენად გულწრფელია. Მისი ნაბიჯები რამდენად გულწრფელია. იცით, შეიძლება ეს ადამიანი ნანობს კიდევაც, რომ იცოდეთ. Შეიძლება შეინანოს. Და რამდენად ძვირფასია მისთვის ეს ურთიერთობა, ვნახოთ აბა და გადავიდეთ სხვა თემაზე. მისთვის ეს ურთიერთობა ძალიან ძვირფასია და ის დიდ შეცდომას დაუშვებს, თუ გავა თქვენი ცხოვრებიდან. თუ თქვენ არ გინდათ, აი უნდა ჩაგეჭიდოთ, უნდა ჩაგეჭიდოთ, იმიტომ რომ ეს ადამიანი უთქვენოდ გაუბედურდება, უთქვენოდ ვერ იქნება კარგად, უთქვენოდ დაიღუპება, მოდით პირდაპირ ვთქვათ. მოდით ეხლა შევხედოთ, ნუ აი ჯანმრთელობის თემა ასე ჩანს, რომ თქვენი ფიქრები, თქვენი ნერვიულობა ისევ პირადი საკითხებიდან გამომდინარე.
Modit nahot ega finansebsat chevkhedot, kho, finansebs gadavkhedot, aba ra mogelit finansur sferoshi. Finansur sferoshi ra mogelit. Aba vnakhot ra mogelit. Ჯერ ვნახოთ ეხლა როგორ გრძნობთ თავს, ეხლა როგორ ხართ ფინანსურად. ეხლა როგორ ხართ? Ну, კმაყოფილი ხართ. კმაყოფილი ხართ ეხლანდელი ფინანსური მდგომარეობით. Თქვენ ყოფნით ყოველ შემთხვევაში მეტიც შეიძლება. Აბა რა მოგელით ვნახოთ. ოთხიანის ჯვარი. Ესე იგი, ოთხიანის ჯვარი ეს ნიშნავს ადამიანი, როცა კმაყოფილია, თავისი საქმიანობით სტაბილურად გრძნობს თავს. Stabilura, tavis samsakhovshi, tavis sakmianobashi. Martalia tken sanervilo gakt pirad sakitkhebshi, magram samsakhovshi stabiluroba gakt. Shvenieria, shvenieria, rom tkveni piradi sakitkhebis es nervioloba samsakhovze ara isakheba da finansur shemusavalze. Es zalyan gonivrulia, gonieri adamiani khart tken. Vnakhot kidev ra mogelit finansebshi, karierashi, karierulat. Ექვსიანი ჯვარი, ჯვრის ექვსიანი, რაღაც საქმიანი გზა. Საქმიანი გზა ფინანსებთან დაკავშირებით. Გონიერი ადამიანი. Რვიანი, ნახეთ, რვიანის ისევ საქმიანი შეხვედრა, ისევ რაღაც საქმეზე საუბარი. Მართალია თქვენ დიდად არ ხართ ხასიათზე, რომ აი მთლიანად ესე გადართული იყო თქვენ საქმიანობას, მაგრამ ამოდის საქმეზე საუბარი, გესმით? На, იმიტომ რომ თქვენთვის ძირფასია, აი ეს რაღაცა დაწყებული საქმე. ეს თქვენი საქმეა, ეს თქვენი ბიზნესია თუ რაც არის. ეს არის თქვენი საქმე და თქვენ უნდა მიხედოთ. Რას მოგიტანთ ეს წამოწებული თქვენი საქმე, თქვენი საქმე, ნახეთ, ნახეთ. А манипуляция. Манипуляция, თქვენ ხართ აი ამ თქვენი საქმის ზეგავლენის ქვეშ მთლიანად მოქცეული, იმიტომ რომ იმდენად გიყვართ თქვენი საქმე. Манипуляციას ახდენს ეს თქვენი საქმე თქვენზე. გესმით? Ვერ ღალატობთ, მასზე ფიქრობთ, ძვირფასია, გეძვირფასებათ ეს თქვენი საქმე. გესმით? Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ეს თქვენი საქმე, თქვენი ფინანსური შემოდინება, ასე ვთქვათ, აი ეს ფინანსური არხები. А, კი ბატონო. Და შემდეგ, ასე იგი, მოდით ამოვიღოთ ახლა სამი არკანი. სამი კარტი ამოვიღოთ. სამი კარტი ამოვიღოთ და ზოგადად შევეკითხოთ. Რა მოგელით? Რა მოგელით ახლო მომავლიდან? სამი არკანი, რას გეუბნებათ? აბა ვნახოთ. Რას გეუბნებათ სამი არკანი? Რას გეუბნებათ? რა მოიჩქარის მომავლიდან თქვენთვის? Რა მოგელით? ჯერ მე ვნახავ კარგით თქვენი ნებართვით. 1. მადლობა ღმერთ მშვიდობიანი არკანია. მეორე. მეორე, აჰა, ესეც კარგია. Business woman-ზე მაქვს საუბარი. Თქვენ ხართ ბიზნეს ვუმენი. Თქვენ არ გაინტერესებთ პირადი ურთიერთობა მაინც და მაინც. Თქვენ ხართ მთლიანად გადართული თქვენ საქმიანობაზე. Თქვენ საქმიანობაში ძალიან კარგად გაგიმართლებთ. მომავალში, აი ნახეთ. აი, ეს არის თქვენი პროგრამა. ბიზნეს ვუმენი. საქმიანი ქალბატონი, რომელიც ფიქრობს სულ რაღაც განვითარებაზე, სულ რაღაც გამოსულია საზოგადოებაში, არის კომპეტენტური პიროვნება, აზროვნებს, ვითარდება, სწავლობს, მენტალურად ვითარდება, იზრდება, გესმით? ძალიან კარგი. მივესალმები ასეთ ადამიანს. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი და უბრალოდ ვისაუბრეთ რა მოგელით, მოკლედ და კონკრეტულად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, მოიწონეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. იქ არის აპლიკაციები, მითითებულ ჩამოთვლილი, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, რომელშიც გნებავთ. ვიდეოს ზარით დაგირეკავ დათქმულ დროზე. Და თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო ან კარტი. ან კარტი.
Da, și dacă sunteți cineva ce pirați, chemți telefonul numărul 5999 577 383. 5999 577 383. Da, mirecet. Da, mi mesajet. Da, gavisaubrot. Minda gisurot jamrteloba, bedinireba. Da, iseti momavali konodet, rogorec tkvens guls gaehardeba. Momaval shehvedrat.